ჩემი კაგი სიმღერას გავიგებდი კიდე რამე გონა ის რუსული ფრაზა რომ რუსების დესაქვე შევეცდა რა არაფერი არის მესაერ კაგ ვიზა რა გზირა როგორ რაღაც ეუნება ხო რა კაი საპეტკად რა არა არა ბიჭო აი დიდხანს რო ვენახულობენ ხოლმე რაღაც ეუნება ხო რა კოლკალი ლეთ კოლკაზი მო ბაზარი არა ყველაზე სტაბილური გადაცემა დაბრუნდა კვლავ ეთერში ბოზების ჯინაზე ე ვაჟიკო ყავს სტუმრად აგერ ვაჟიკო თუ ვაჟური ეს აღარ მახსოვდა ეს ყლეხმურობებს რო იყო. უფრო კარგად მახსოვდა. ბასტო დაგიძახა. უფრო კარგად მახსოვდა. მიცნობ ბასტო. ბასტო ბაზარი არა, ბასტო. უფრო კარგად მახსოვდა ეს გადაცემა. აი რაღაც სრული ვაჟი წამოიღო. ჩემო ძმა კაცო, შენ იცი ეს მანამდე შუტკებზე რა მეყლევს? იცი სად სად მოღვაწეობდა ეს? კი, რა თქმა უნდა. ხოცი? კი, კი, კი. და ნამაგე რაღაც. ამიდი, მიდი. ვა, ხუჩა ხუჩა მაღლაკელიც ხო ყავდა. ვაჟიკო თამაშობდა ხუჩა მაღლაკელიც შვილ სერიალში. აქ ცხოვრობენ გუნცაძე. ეხლა არ გაქნა ნახე, აქ ცხოვრობენ გუნცაძეები, თორე წავა. ეგრე ვდგები. ერთ სამი თვე გადიოდა რა, რუსთავია დაფა. ერთი თვე გადიოდა და გაჩერდა. ერთი თვე? აგვისტოს, აგვისტოს 1 და აგვისტოს 29. მე მე ხოდა მაგერთეს. და ფიზიკოთერაპია. პატარა იყავ, პატარა იყავ. მე ხუჩა მაღლაკელიძე. ეგრე ნუ მითული, თითქოს ბუმბერას ხალხთან ერთად თამაშობდი მართლა რა. ხუჩა ძალიან ბუმბერაზე ხარ ჩემთვის და ეს არ ვიცი რა, რა უნდა. ბატონო ხომ მოვიდა? ბატონო ხუჩა ხო, ე მაგას გიყურე ხო როგორი უცებ. ამას იუმორაზე მეტო ეხუმრებოდი რომ ესე რომ დაიწყე. კაი ხო, ეხა ეს ვიღლა. აი იუმორნაზე ვიღლაბოთ. ჯემალი აღარ ლაპარაკობს იუმორნაზე. რისერჩი ქონდა ეხა ვინ მოგვეყანა სტუმრად და ვაჟიკო ერკვევა თან სპორტში. კი, ფეხბურთი ბარსელონაში ვერკვევი მარტო ის რა იცოდეთ. ხო. აა რა ძალიან ცუდია ეგრე. ან ჩვენ მერთ ერთ ნახევრად სპორტული ვარ მეც რა. აა ბაზარი არა. ჩვენ ვაფშე არა სპორტული, მე ნახევრად სპორტული. მე ეს კაი. არა არა. ახა მიულოცეთ ან იუთუბი დაიწყეს ბიჭებო. აა ბიჭო ხო იუთუბი დაიწყეს, მე ძალიან გამიხარდა, გამიხარდა რა ახლა თქვენ მე სპონსორს ვერ წამართ მე თან. ის არის, კაია რაც მე. არა, ვიფიქრია რომ სპონსორს წაგვერთვა ვინმე. ფაშოს ვისაუბრეთ და გითხეს რომ ჩვენთვის დავარიაო კონტენტის შექმნაო. აი ძალიან კარგი არის მართლა, რაც ადამიანს ცდილობს რომ კონტენტის შექმნას და თანხაზე არ იფიქროს. არც ერთ ვარიანტში გიორგი ალბათ გაიგე, ხო? გიორგი ფიქრობს ხო? შენ ძმა როგორ არის ბოძიში? რუსებს გადაცემდნენ წამოვიდა? იქ არის, იქ ჯერ კიდე იქ. იქ ამაზე დღეს. ამაზე დღეს გადაცემა და. ბაზარი არაა, თორე ის აბა როლიკებზე ხوارი დგება. ამასობაში ყვარა ნაპოლში გადავიდა. ნაპოლში ეგრე წერია? ნაპოლში. ნაპოლში წერია. რას ფიქრობთ დაიმკვიდრებს თავსო ნაპოლშიო? ბიჭო, ყვარას პლუსები აქვს რა, ადამიან რომელიც რუსეთში იმკვიდრებს თავს, შეიძლება შეძლებს ნაპოლიში დაიმკვიდრება. შეიძლება სერიოზული პასუხი გავცე. კი, როგორ შეიძლება? შესაძლებელია, ხო? აქეთ გადაგიხნები და მაშინ გავცე. ის ანუ უყურებ ხომ ესეთი scout nation-ი არის YouTube გვერდი არის და აი ახალგაზრდა ფეხბურთელებს იაკეთებ ხოლმე ვიდეოებს და აი საუკეთესო მომენტები და ძალიან ბანძლიგაში ვიღაცა ბრაზილიელი ძალიან მაგრამ ვიღაც ბრაზილიელი რო ატყუებს კომანდას და რაღაცა მე მეყავთ რეალში მაგაზე ბევრად მაგარი მომენტები აქვს ყვარას სხვათა შორის და მგონია რომ თან ისეთია დაგეშილი არის ბურძე რა არ აინტერესებს რაღაც ფაცაფუცო ხოლმე ერთი მომენტი ძალიან მაგარი აქვს საქართველოს ჩემპიონატის მატჩები იყო ახლა და ძალიან ბევრი ხალხი მივიდა ხუჩა სანახავად კი დინამო სტადიონის საქართველოს ჩემპიონატზე 20000 კაცი როდის იყო ბოლოს სხვადასხვის დაიწყო ხალხმა ნელ-ნელა სიარული ანუ მოგვენატრა რა ეს არა რა მომენტია იცი ბათუმის დინამო არის ერთ-ერთი გუნდი არა ორბედოს თამაშებს ეცდადის ხალხი აბი საჩო რეგიონებში მე მგონია რომ პროსტა ის პროსტა ქუთაისი ქუთაისი გავიტანოთ მაგას სადღაც რო გავიგოთ ვინ უფრო ძლიერია და ჭიჭოების დატოლება რომ მიდის ხოლმე აი ვინ ჩალეწავს ეგ არის რა წავიკეთ ხო აუ რა მხელა რაღაცა მო NBA-ს NBA-ის რეკორდი ერთ თამაშში ყველაზე ბევრი ჩატენვა slam dunk-ი, ანუ Wilt Chamberlain-ს ეკუთვნის და ასახელა ციფრი ყველაზე შორს ვინც იქნება თავისი ჯოკერის სიცილი უნდა განახოს. რაო ბიჭო? აი ცა გავიარე. სანამ დავწერთ ის სანამ მაგას მიხვდება. კაცო, უცებ გეტყვი რა ვიღას ტიპია და ტენის რა და ყველაზე მეტი ჯერ ჩატენა 4 იმაში სიმ. აქ ქულები ვიცი თუ იმენა ჩატენვის რაოდენობა. ჩატენვის რაოდენობა. თუ გინდა ქულები თქვი და გამომიანგარიშოთ ანუ. 20 უნდა გაყომ ახარ ანუ დიდი. ხარისხიანი ფურცლები აქვს ხო? საეჭო კაც ხარისხიანი ფურცლები. კიდე ჩატენა, მე რამდენზე იტყოდნენ? მე 12. აა, არა. მე 17-ზე იტყოდნენ. შენ რამდენს წერ? მე 11-ს დავწერ. ავი მინიმუმ 18, არა 18 და 15 მაქსიმუმი არის რა. ამან იცის პასუხი? არა, ყველაფერი იცის. აზრზე არ ვარ, მე ლოგიკურად. 40 რო იყოს ხო გული გამისკეთა. არა, 40. დიდი დათხოვნა დამეწერა.
აა 17 34 აა 27 არის ჩემი 27 შენ უფრო წააგე ჩემი მართლა არა რა 27ია ზუსტად ჩე მე წავაგე ტიტალ ანუ ვიღო კიდე ერთი 17 ძალიან ცოტა მე ამომაქ ხო მე ამოვიღე აი გეხვეწები მიჯერია აი ხან არა აი აი სოფლიოში ყველაზე წარმატებული საფეხბურთო აგენტი მინო რაიოლა ცმენია რამდენიმე დღის წინ გარდა მართლა ხო ყურადღება ეკრანზე ყურადღება ეკრანზე რომელ წელს არის გადაღებული ეს ფოტო ყველაზე შორს ვინც იქნება ლოყები უნდა გაიბეროს და ხელები შემორტყმით გაიხეთქოს და ხუსტიანზე ვიდეოს ხარისხით რომ მივხვდი რომელი წელი იყო კი აბა ფოტოში როგორ თან ძალიან შავთეთრია თუ სპეციალურად გაუშავთეთრეს რომ მოკვდა ეხო და ეგეც 19 და 7 ეს ნახე დაგინახა რა აი კაი რა აი რა დამინახე არა ძალიან სხვაგან დაწერა არ დამინახე 1975 86ია ჩემო აი მეც ეგრე ფიქრობდი რა 64 არის 64 აუ დავინახე 2 84 ა შეწააგე ხა 84 ყველგან გვეყურები ეხა ძალიან მაგრად მაგარი იქნება მაგ გაიბერე პირი და გაიხეთქე ხელი ხო წასარ გადაღებული კი კი კრინჯი კრინჯია ძართული დავალება იყო. ნადის მსოფლიო ჩემპიონატი ყოველწლიურად მონტე კარლოში, ლას ვეგასში და ბაჰამის კუნძულებზე იმართება. რა ყლეობაა, რა სიძახი. იქ არ იმართება შეჩემა? ვერის ბაღში. არა, კაცო, მაშინ სად ვიყავით დედამოწყენული. აი, აა, წაკუში ნარდი იყო ის. შე, წავიგითხე, წადება უკვე პრეტენზია ქახა. მიდი, არაფერი არ წელი. ნარჩი, აი, სპორტინა. დაასახელე წელი, როდის ჩატარდა პირველ დეს ღონისძიება. ყველაზე შორს ვინც იქნება საქართველოს ნარდის ფედერაციაში უნდა დარეკოს და კითხოს სახლში ქვის მოკვლის შემდეგ გათამაშება თუ შეიძლება. აა, ოფიციალური ნარჩი ბაზარი არა. და სამჯერ ზეზე დეფთან მოთამაშემ წვრილი თუ გააგვა თამაში, იშლება თუ გრძელდება ჩოვლებრივად. მომეწერია. ბაზარი არა, რომელი მეტაურეკა ყლებს. აი ეს კაია, ამის მე რომ ამას აკეთებ. და ეხა წავედი მე შეხება ამას და მომიწევს ნარდის ფედერაციაში რეკა. იმიტომ რომ ბოზიშვა ეგ წეს დავნერგე ჩვენ და ყლე წესია და სამჯერ წეს აგორებ იგებ. გაიგეთ რა ყლეობა. ოდეც აა ნომერი წერია ისე. თან ვაფშე ოფში ნარდში. ოდეც ხარ 10 იწება. კარში რომ მოკლავ იმის გადათამაშება არც ეს ვარიანტი. აი როდის ჩატარდა ნარდის პირველი მსოფლიო ჩემპიონატი? აუ. ანუ მონტე კარლო ლას ვეგასში და ბაჰამის კუნძულების იქით არ ჩატარებულა, ანუ ამას ამბობთ თქვენ. იმიტომ რომ შენ სხვაგან ტარდება. ლას ვეგასამდე დაარსებული ხო. არა, ბიჭო, ნარდი ძალიან ადრე ჩატარდებოდა, იმიტომ რომ აქ თამაშობდნენ და თურქ-სელჩუკები რომ შემოდიოდნენ ხოლმე თამაშობდნენ. значит ნარდი მოშნათ იყო. სოფლიოსაც მალე მივიდოდნენ რომ არა, მაგარი სპორტია, მოდი სოფლიო ხარ ჩაგვიტარებინა. კაი, დაწერე. დავწერე 1964. მე 1903 წელს წერ. პირველ 1914 წელს პირ აი ეს, სანამ ან 1910 წელს. მოაჩვენებს ხვას. ამ მე მეც მაჩვენა. თუ ამბობ და შოლა თენტიკულით გამოითვლის. გეხვეწები რა, ან ძალიან შორი იყოს 1864. 1910. 1930. მოიწესო, მეც არა. მეორე მსოფლიო ომის მეორე ვამბობთო და არ გავრისკე. რაღაც ევროპაში მანამდე დაიწყებდნენ. მსოფლიო ჩემპიონატს? ხო. ამერიკა როგორც კი დაასტა ეგრევე ნარდის ჩემპიონატი ჩაატარეს ამოფანო. აი, არეცალათ ბაზარი არა. ეგრე ახლოს არ იყო მსოფლიო ერთმანეთთან. მეორე მსოფლიო ომის მეორე. მოიწესო ნომერი სადაც არის? აჰა, ნარდის ფედერაციის. ნომერი მითხარიება 5 5 ხა, ო? მიდი მე თან გეჩქობით. დაურეკე ერთი, დაურეკე. მალაპარაკე. ამას ნომერი შაში დუ სეიაკი. ნომერია. რა იღებს დავიწყო ჩხუბი რა? არ არის ეს, არ იყოლება ეს. არა მართლა, მართლა ვიჩქობ. აა ეგრე, სხვანაირი მისარმება არის საერთოდ. ზაროვიცან მოთამაშე იქენ. გამარჯობათ. ნარდის ფედერაციაში სწორ ვეკავთ, ხო? სწორ ვეკავთ, კი ბატონო, მაგრამ ახლა ორადორი კითხვა გვაქვს, ანუ ოფიციალურ ნარდში, აი ხა მიდის ძალიან დიდი თამაში და ჩხუბამდე მივედით. კარში მოკლის დროს გადათამაშება ხო არ შეიძლება? ნარდის წესებით. ქართული ნარდის წესებით აკოლა და გადათამაშება შეიძლება, ხო შეფარება არ შეიძლება. გამოიღე. აა შეფარება არ შეიძლება. საღო. სამგაგორებაზე კითხი აბა ერთი. და სამგაგორებაზე ზედიზედრო წვილი გაგორდეს, იშლება თამაში თუ გრძელდება ჩაოლებრივად. აღშერღა გულს ყურებს. სო, დიდი მადლობა. მადლობა. სო, მაგარი კიდევ кай დაურეკეს. აუ, რა кай გიბიჭო. როგორც გააგორებს. რენდომ თემებისგან ოდნავ პაუზა. შეიძლება. ხო, რა. ეს რენდომ კითხვები არ არის? ბიჭო,
ამ ხალხს გითხოთ რა, სპორტული ჰოტვინი მოიტყნა ეხლა სპორტული. რაღაცა გითხე. სპორტული? პირველ გადაცემო ნახე რა და ძალიან გავს ჩემ დაწყებულ გადაცემას. ეს კიდევ ძახე რომ ბაძავდა რა. შენ დაწყებულს არა? შენ დაწყებულიც ხო გავს რაღაცას? არა, არა, სხვა რამეს გავდე, საჭიროა ღმერთმა დაგიპაროთო გავდეთ. ეგეც შეიძლება არაკეთოთ რამე წესი გააკეთეთ მართლა, მაგრამ. ერთხელ ფონზე ყვითელს შეკითხებით ეგეთი გადაცემა იყო. კი, მახსოვს და ეგ ვთქვით კიდეც რომ ანუ მერე ხო და ბევრად კარგად გააკეთეთ ეგ რა, ანუ მაგის თქო მინდა შეგა. აბა ბევრად მეტი დრო დავხარჯეთ რა. შეიძლება. იმიტომ რომ მე ეგერ მეუნებოდი აგერ პირდაპირ ანუ ხო ამბობთ პირდაპირ რაღაცებს რა. აა მეუბნებოდი კალას რომ მოდიოდი რომ შენ პირველად თავიდან რომ შემოხვედი YouTube-ზე რაღაცა პირველად რაც გააკეთე რა გამოცდილებაც მიიღე YouTube-ზე მუშაობით იყო მარტივად მოდი არ გვინდა ბევრსა წკაპ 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 და ეგეთ გადაცემა სცენარი რასაც აქვს რა იქ წკაპ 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 არ უხდება რა და მაგას ვამბობ შენ შენი გამოცდილებით აი ხა მე შენასაც აკეთებ ვერ გავაკეთებ იმიტომ რომ მე სხვანაირად ანუ სხვა ხო სცენარი ხო და კარგად იყო თქო გაკეთებული რა ეგეთ რთული არა ეხლა რთული ბჭო ყურე რთული მაგრამ ჩემ პაროდიას აკეთებს მაგრა მე ამის პაროდიას აკეთებ მაგრა ამის პაროდიას მეც ვაკეთებ რო არ რო არ არსებობს ხო კედლიდან გამოდის ხო ეს კარიბის ზღვის მეკობრეებში რო ის რო კედლიდან რო გამოდის აკეთებს ეს გენიალურს სამსახიობობიტი იყო ან შენ ვერავინ ვერ მიხვდა მაგრამ ახლა აკეთებ და კარგა არ მეთქი რა დაგეგმილიც და ძალიან კარგა არის ბიჭო ნიჭები არის ახალგაზრდები YouTube-ზე ჭირდება ეგეთი ეგეთი ხარისხიანი კონტენტი უნდა ყოფილიყო და ჰამაკის არხი აი ბიჭო არხი არ იქნება ამ მესვი ვაშლი ჰამაკი ანუ საიდან იგონებთ მაგას ჰამაკი ორე ჰამაკს აქვს რა აზრი რა ანუ ანუ ნესს არა აქვს აზრი ნესს სხვა აზრი აქვს ნესს უფრო თავიანთი ის აქვს რა ანუ ნესვები იყვნენ და თავიანთ პონჩიდან ჰამაკს ჩვენ ოთახი ვიყავით და მე კორსი იზი შემოგვიერთდა და მე შონზოს ბიჭი და რაღაცა გავერთიანდა ისე ოთახი არ ერქმეოდა და გადავწყვეტ რომ ანუ ჰამაკი ისეთი რაღაცა არის მაგ ვამბობთ პრომოში რომ ყველასთვის ხელმისაწვდომია რა ყველასთვის არის დიდარსაც და ღარიბსაც ერთნაირად უყვარს ბებესაც და ბავშვებსაც ანუ ეგ მაგაზე სხვა შორის დავაგინეთ რომ ვინც პირველი მაგასთან ასოციაციას მოგცემდა რომ ხაშური ჰამაკზე შეგეწერა დიდი მადლობა ბიჭებო ძალიან მიყვარხართ ბენზემა არანორმალურ ფორმაშია. დაასახელე ჯამში რამდენი გოლი აქვს გატანილი მას რეალ აუეს არ ვიცი. ბენზემა არანორმალურ ფორმაშია. დაასახელე ჯამში რამდენი გოლი აქვს გატანილი მას რეალ მადრიდის მაისურეთ. ყველაზე შორს ვინც იქნება ის ფერი ის ჩვენ უნდა დაიჭიროს გადაცემის ბოლომდე. ხან რა გელაპარაკებ? ა მე მინდა. აუცდე დავწერო ერთი გოლი. აი მოდი. როგორი დამამცირებელია. მოდი მე ხა შენ როგორ გეხმარები ხოლმე? აუ გეხმარები. მიდი რა, ამან იცეს პასუხი და რაღაც მოგეს. არა, გაუშ, მიდი დაუჩენ, დაუჯერე მაგას, მე ჩემი დავწერ მართლა. მიდი, მიდი. რა უნდა დავწერო, პროსტა ეგ მითხარი, მეტი არაფერი მითხარი. აა, ქარიმ ბენზემა მადრიდის ძიებს. მე ბენზემაშიო. არის მესამე ბომბარდირი. უკვე რაულს ასწრებს თუ გადაასწრო? რაულს ასწრებს ეხა რა. დროგბას? დროგბაში რატო იცი ჯერეს ერთ? რაულ დროგბა. და მეორე კიდე ძალიან მეორე გოლია გატანილი რა. და რამდენი გაიტანა? კარიერაში 10 წელი რაღაც ძელს თამაშობს მეტი. ოპა, რველაძე მეტი ექნება გატანილი ყოველ რიგში. ვაფშე ბიჭო, ამ ყალიმებს ვკითხავს ნუგად რა მე საყმაც ხო სერიალები აი ხალხს არ მოწონს. რაღაცაზე ვიბაზროთ მართლა გეუბნები. აი იმეს ოპერატანჯო. სპორტული პოდკასტია და ძალიან მთხოვ რა ეხა რა. არა, შეჭმა რაღაც ხალხს აინტერესებს ხო მე სპორტულის გარდა რაღაცებსო განვიხილავ და 286 14. მაგრამ მომიახლოვდა იმენა. მე 500 მიწერია. აი ის მოიგებს არა არა ჩვენ მოვიგეთ ხომ წააგო ხო? სუი ხო? არის მაგდენი? 327 ა. ვაიმე! გავტყვი გახსოვ 323 გოლი თქო თავიდან. აა დამეწერა. რატო მეგონა 500? ან რატო მეგონა 500? ყველა ტურნირზე ხო? ყველა ტურნირზე. ალო. სილკნეტია ხო? ეს აკაძის ხო? ამასთან შეხვდო 500. აა. ამასთან შეხვდო 500. არა, არა, სწორი გადაწყვეტილება იყო, საერთოდ არ არის მანდ რამე. გამოსაგდებიო, კი, იმიტომ რომ 500 დაწერა აგე, რა ვიცი. კი, კი, გამოაგდეთ? აა, კარგით. აა, ის არის, არაფერი. სიტიში დავდო, კიდე გამოგდებულია უკვე. 500, ესეთ ფერი გინდა ხავს 500 რატო დავწერე? აი, ჯი. აა, მართლა. 500 რატო იქ გაქნი? აი 500 რა 500 ბიჭო წარმოიდგინე არველაძეს ქონა 124 გოლი გატანილი გიორგი მომისმინე ხა ლოგიკურად არველაძესაც 300 რაღაცა ქონდა კარიერაში ბიჭო ეს ხა დასაჯეს მე ანუ მაგიტო ყავს თესლიკაცი არველაძე თქვა აუ იმენა რა მაგრა აი ხო ისე სადიფხანენ ფერიები მართლა რა რა რა
მოიცი ჯოხი მაგა გეჭიროს და ესე ნიჟი ფელი. ან თელი წფრასაც სიტყვი უნდა გააკეთოს ფელია ჩათვალე რა. ან თელი გადაცემა. მახარ ხო არ მეღადავები იმენა. ფელია გე ჩემი დაფერი. მახა ამოვიღე და მახარ ჩიპსის პერსონაჟი რო იყო რა როლს შეასრულებდიო რა. ბიჭო ამას საიდან ეს ეს მახარ გადაგაქცევ ეხა ჩიპსის პერსონაჟად. არ ჩვენ კითხებს ვიღებ და მანე ორი ამოიღო და ორივე რაღაც ეგეთი იყო. ხო და რაღაც ის ბენგ ბიჭო. აი მას ვითამაშებდი ჯენგოს. ჯენგოს ა მარტივი ტექსტი აქვს რა. ძალიან გავლით ხო. ესა ჩეცოდა წერია მგონი. ჩეცოდა ჩიპსი წერია. ჩიპსი წერია. იმიტომ მარტივი როლია. მოდი აი მე ვიქნები გიორგი. ეს არის ვაჟიკო, სერიოზ და შენ იყავი კორსიზი ან ვინმე რა. ხო მაგრამ ეგ რო გავაკეთო ხო უნდა უყურებდე მე მაგ სერიალს. ბიჭო რა ფერი ეწ ნელა დაბალი ტემბრი თუ ლაპარაკე. ჩელენჯი როგორ წერია მაინტერესებს ანუ გაწესებს. ერი ახარ ეხა ე. წესებს რო გადახდები. მიდი აი წაიკითხო. აა ხო აწერე. აი კითხავ. ბენზემა არნოლდ ფორმაშია დაცხელა. დაასახელე ჯამში რამდენი გოლი აქვს გატანილი მას რეალს მაინც მაინც ყველაზე შორს ვინც იქნება ეს ფერი ჯოხი უნდა აიღოს დაიჭიოს და მთელი გადაცემა უნდა იყოს ვითომ ფერია. მომეცი, აჰა, გადახია. ანუ ეგ არ წერია, ასე. არაბარე, ფეხა. მაგამაკითხეთ, მაგრამ ინჭყლი ბავში რა. რატო გადახია? ჭამას ვაპირებდი. იმიტომ თავნების ძროული იყო, ბრა. მან ეწერა თავიდან წაიწერა ხელში უნდა ეჭიროს ეს ჯოხიო და. და უნდა აკეთოს ეს ხელი. რაღაცე მეუნება, ფერია ხარო, ბიჭო, რა პონჩი მეუნება ჯერ. ჯერ, ვაფშე, ვაფშე გინდა ეხა რომ აღდგედა. ფერიების ასოციაციაში გადავრეკო და ვაფშე დაგერხეთ თქვენ. ფერიები მომ. თუ გინდა კიდე ერთ ვერ გახვიდე ეხა ეთერში. ბიჭო, ჩიპსს. სპონსორი. ოპ. Всё, აბა გადარეკე ერთ უგიპასუხებდი. რატის ბარის გახსნაზე მაგას რაღაც მე ვერ მოვედი რაღაც გადაღებამ. რატო არის აუ მაგრა გახსნადო. ბიჭო, ტურნეში ვიგე. გეტყვი რა ყალევებს და. არა, ნაიხა ხა ხა სხვა რაღაცა. ფრინჯავი კაკამანდა იდგავ აქ აიქო TikTokერებიო და რა ვიზე იყო საუბარი მაინტერესებს რა. გეიმინგ არხი დაიწყეთ, შენც ნახეთ რომ მაიმუნოთ რაღაცას. ოო. ოღონდ გეიმინგ ვერ ნახე იქ, სკამს განიხილავდი. გასკამს, შო მაგაზე ულტრა მოვიდა სპონსორი და 15000-ზე კომპიუტერი გაჩუქა, დაიწყეთ. მე რატო ვიყიდე? რაღაცა სპონსორები ჩვენთანაც გამოჩდით, რა არ შეიძლება ესე. თან ავაფეთქეთ, შეჩება ის კომპიუტერი. მე გეწყვით ერთ რაღაცას. თან მე მართლა კომპიუტერზე თამაშები ვიცი და მაგარი არის. იორგი კალატოზი მართლა. ამას მოდი ხმარდით, რა მეგდი მოვიდეს. მე არ მინდა მას თან მიდით. გეიმინგის და დავიწყეთ, ტურნირი გავაკეთეთ მართლა და აი. მიდი რა. მეც მინდა მე უფრო ტეკენის winning in level. მაითა ჩემთან. მე მინდა ტეკენის ტურნირი გავაკეთო მართლა და ეს მე მინდა რთული დასაგებიო და ძველი ტეკენი ხო გასწორდა 3 ტეკენ 3 ტურნირი YouTube-ზე. ტეკენ 3 რა დგინდა? კი. იგივეა ტეკენ 8-8-ზე უნდა გავაკეთო. 7 და პროსტა აი ეს. ხო რა, აი კაი მუღამი აქვს რა. ედის არ არის ხო შენ უვიჭი. არა, მე კაკას ეგ ტიპი ვარ, ვინც ედის არ არის. მე ჰოურანგს ავერჩევ და მეც ვითამაშებ. ბაზარი არა. აი სულ არის ხალხი შეჭა. დავა ორგანიზე. ოზი თამაშობს. ოზი რა მაგარი კაცია იმენ. ოზი არის აი რაღაც შემქმნელები რო კაროდ განახოვე. ხო იცი რაღაც ეგეთი ვიდრე ყველაფერში რაღაცა აქვს რა იქ ციკ ციკ ციკ. ხო და რატესთან გამოგიყვე რა მაგარი ის მაგარი თვალი იყო ყველა მაგას მოყვა. არა არა მაგარი თვალი არ იყავი ძან სწავლობ ხავ. მაგრამ ბიჭო ესე ვთქვი რა ამათ TikToker-ები ხტენ ბიჭო და Tesla-ის იყო ისე ეს TikToker-ების ჯგუფი დგას. აი არ ერთმანეთს, აი რო განცალკევდებოდნენ რაღაც ჟღუტივით ისე იქცდებოდნენ. აი ხო აი ცოტა ისე ერთად იყრებოდნენ. რა ძალიან კაია. იგი ერთობა. შენ გაჩერდი, ბოდიშ ხეხა გამახსენდა რა ერთად იძახე. ეგერია დამაწყებინო ვაფშე ამოიჭრება, მაგრამ ლაპარაკო და უცებ აქედა თავი შემოდის. ხო არ გამიხედია გზნობ რა რაღაც თავი შემოდის. აი კურსიზი დავიჭებოდი ზახედა რა მე წერი დგევარ. აი ხო დაიხედა ვინდა რა თავიღეთ რომ დაგხვდეს ყლეობა და უცებ აი კალბასა როგორც მოგვარდა და აი აჰ აი ეგ მეკიდა იმენა ჩამომეკიდა ესე კონციალო ესე რა აი რატო გააკეთა გიჟია მე არა ბიჭო გეტყვი ხრა იყო სინამდვილეში რა სამი ადამიანი დავდა ეგ წრეში მახარს დაესეს არა მახარს არ დაესეს რა და დაიწყო როგორი რაღაც ისე აი პატარა აი არ შევთანხმდით ისე წავიდა არაადეკვატურობაში შეჯიბრი რა ანუ უცებ წავ და იმან ადგა და ბოლოს ჩემპიონობა მინდოდა მოგება უნდოდა რა და წერზე ჩამეკიდა აი არა შენს გამოგაყლევეს რაღაც რა ანუ ხო და არა მე მანამდეს გამოყავდი ხო დავინახა მუშაობს ანუ სამსახურია ხო ბაზარია მაყლეობას რა კონტენტია აი ხო ეხლა რა გადამაყოლოთ აკტენის აი ხა აი ამის მე არ ვიხავით მაგრამ პირველ რიგში დაიწყო მუშაობა და ყლეობას მტენის სრულ ყლეობას ვითომ ახალგაზრდები ტელევიზორში დახტა მაგას ვებს რომ იმ ძღნენ და რაკეთ დიახ ო ვიცი მაგრამ მე რომ ვიბაზდოთ მაგას აუ შენი ძმა რომ მევასება ეგრე შენც არ მევასები მართლა რა ზან კაი ვიღაცებს კონტენტს მიდი ამოიღე
რა დააყენო მართლა კანკებზე უნდა დააყენო შენ ძმა როლიკებზეც უნდა დააყენო და ბიჭო კითხვა იყო ჩეპოსაში რომ როლსი თამაშებდიო და ორი თვის წინ დაისმა და მაგის მე რამდენ რაღაცაზე ვაპარაკეთ აა შენ რა ჯენგო ჩეპოს ჯენგო ყველაზე მარტივი როლია რა ბენგ ბიჭო ჯენგოზე მარტივი როლი ის ხონდა არა მოგვიყევი შენ ცხოვრებაში ყველაზე დიდი კარიერული გამართლების ისტორია ჯეჯობით არა გქმენ ბოლო მე როგორ არა მართლა გამიმა ეგეთი გამართლება ჩემ ცხოვრებაში კი არა ჟიზნე ეგ გითხარი ჯერ ბიჭო ჩინეთში ვიყავი სწავლდი ჩინურ ენას მე იქნებ ჩამოვედი არ გამისტორდა ჩინური მათემატიკის სწავლა დავიწყე ბიზნესზე ჩავაბარე ბიზნესიც არ გამისტორდა გამოვედი უნივერსიტეტიდან მეოთხე კურსზე და დავიწყე ამის გაკეთება მე პროჭო დავიწყე გაკეთება ოღონდ დავიწყე კამერა გამოვიტანე უცებ ამო კამერა გამოვიტანეთ განვადებით ვიყიდეთ რა ვისესხეთ რაღაცა დეველოპები არა კარგები კარგი რაღაცები გადავიღეთ ოღონდ ცუდად იმიტომ არ ვიცოდით ერთი გიმბალი მქონდა და ერთი ლინზა და ერთი მიკროფონი მერე ეს რაღაც რო გავაკეთეთ უცებ ვა TikTok-ი გაიჭირდა მარტივი პლატფორმა იქ არ გჭირდება კოსტუმი არ გჭირდება მუსიკა დადგმა არაფრის უცებ რა ხუმრობაც გაკ აძრობ და მიდის რა მიაკ ბევრი გამომწერში ვაგროვეთ ამ გამომწერ ამ TikTok-ის ვიდეოებიდან ადამიანმა ვიღაცამ ერთმა ძალიან დასაფასებელმა კაცმა დაინახა ისა რა ქვია პოტენციალი ჩვენში მოვიდა გვითხრა რა გჭირდება და შეიძლება რა ვიცოდე არ ვიცი მას უნდა თუ არა რო იცოდეთ თუ ვარ შენ სპონსორია ანუ ეგეც ალბათ. ხო და ისა თუ ანუ ხო და მოვიდა რა გჭირდება თუ რო ეს ყველაფერი ხარ ისე არ გაკეთებს. სახელის ასო რომ მითხრა პირველი შეგძია? კი. სახ ისა რა ქვია გაზე სპონსორები. ხო და მოვისა რა გჭირდება თუ დაუწერეთ რა გჭირდებოდა წკავდა მართლა ეხა საქართველოს უნდა ცხოვრობდეს რა იქ. ხე გაგიმართლა ანუ მაგაში? თათან ეგ აბა რა აბა გამართლება რა არის? ნუ ხო გააკეთე მაგისთვის რაღაცები. არა რა ხო არა ბიჭო ბევრი აკეთე. გაუმართლა ეგეთი ტიპი შეხვდა რომ მივიდა და იმან თან როგორ მოხდა იცი ეგა რომ ვამბობდით რომ ბიჭო აი ერთი ეგეთი ტიპი გვინდა წინა დღეს ფაზობთ რომ ეგეთი ტიპი გვინდა რომ მოვიდეს და აი просто მოგწეს და მეგეთქვი გვაცდევინოს და ვცადეთ და ნახოთ მეგეთქვი ახარას გამართლების ისტორიას აჩი მიდეკავს ტელეფონზე რომ საერთოდ პროდიუსერი ვარო და აი თუ არის საშუალება რომ კოლაბორაცია გავაკეთოთ ხო და მე იღაც ისეთ კარხასიაძე ვიყავი რომ კი მეთქი უთხარი ჩემი აზრით აუ საერთო კაცმანარიკა და მე მახარას აი ეს წინსო წავიდა აქედან რა ანუ აი ეს იყო მახარას გამართლების აბსოლუტურად ყველა იუთუბერზე დგას ვისთანაც კოლაბორაცია გავაკეთეთ აბსოლუტურად არც ერთის გამოკლებით რაზე რა თაიპი იუთუბერზე საერთო კაცის წარმატება დგას იმ იუთუბერებზე ვინც გითხრა რომ დავაი მოდი გავაკეთოთ. ბოლომდე ეგრე არ არის, მაგრამ ნუ ძალიან დიდი არ ვიყავი იუთუბერი, თორე მეც გეტყვი. რა მშო, ხო, არა, სხვა იმის დახი რომ ვიღაცებმა გარისკეს, ვიღაცებმა გაგოჯმევინეს. ვიღაცებმა გარისკეს რა, აი მაგალითად. ბიჭო, იმიტომ რომ აი შენ ხა პატარა იუთუბერი გწერს ვიღაც 3 საბსკრაიბერიანი, ხო ეუბნები რომ ბიჭო, ხო, შენ არის კონდა, მაგრამ ხო და კონტენტი კონდა, მაგრამ ვიღაცებმა წარმოიდგინე მაგაზეც ნახუიზე გაგუშეს, რომ ტიპს ხედავ რომ რაღაც მაგრამ მიდის და და მანდაც ნახუიზე რო გიშო. მან მარტო ეგ არ არის. ბიჭო, არა, ვიღაცა შეიძლება ვერ დაინახა საკუთარ თავს. უკვე მანდარი უკვე, მაიც ეს კიდე არ გამიმართდეს, მე რატომ უნდა დავეხმარო? ზუსტად ეგ არის მან. აი სხვა არა. შეიძლება ის არა, იმას არ აღიქვა, რომ აი მაგალითად იდეოლოგიურად წდებოდა რა. რა წდებოდა? აა, ვაჩი არა. იუთუბი ერთიანდება ერთ სამყაროში და მე შეიძლება უკვე კონტენტებად. მან ვაფშე არაფერ რა მშობა სხვა სხვა კონტენტი. კონტენტი არა, იდეოლოგია. ერთ ახე ვიღაცამ თუ ჩვენ დაგვარტყა ყველა ვარიანტი ხო იყო რა იმას სხვა კონტენტი აქვს და ერთად უნდა დადგეს ხო სივრცე რომ რაღაც გითხრა რომ აი ტელევიზია მა დაგუშვა რა მე ჩავწეროთ ეს სიმღერები ხო იწერება ხოლმე რაღაც ესე რო დგანან და რაღაც ე ვიანო იმას რა ამბობენ მე ჩვენ გამა კი ყოს რომ ელიცი რო რეყავენ ის ექვსი ზანგი რო გასხელონ ეყავს ხო სანიძესთან ხარ თუ რა ზანგი რო აუ მარდოს არის ვარ იჭერენ პოსტა მიკვის მარტო აგე იმ გათევზაზე აი რა ერთი 5 6 წელს როკი უნდა გქონდეს რა რატო ეგეთი ხუმრი ეგა მაგის მომავალი აბა ეხა ხوار დაიწყე ჩვენ გაცნობა ხსენ ზანგის ღიმილი ნამცხარი რო იყო ხოლმე და ძალიან სიფთხით ყველაფერს ვაჯი გარზე მოვიც რაღაც დაყტა რომ მართლა იყო რა ანუ ყურე ეგ ხوار არის დამოკიდებულება ხომ თ არა მაგ სიტყვას მე არ ვიძახი როგორც შეურაცხყოფას ეგ გონია რომ ქართული სიტყვა რომელიც არ არის არა სახელს ვარქმევ ეგ არის რასიზმი ამ ბაზაზე ბიჭო ხომ და რაღაც განსხვავდება ჩემგან რა მე სახელს ქერასაც ვარქმევ სახელს და ქერას შეურაცხყოფა ის ნერვიულობს აი ძალიან მეცინებ ის ნერვიულობს თუ არ დაიჭირონ ეს რაღაც სამობს ან აი ეს ნერვიულობს იმაზე ან ხო და მაშინ ქერება თუ დაგვიღო რა მედია შავგურები და გიხარ შენ გაგიფსაჯაროვდება ის აჩის როა უეჭველი ხა ერთად კი აკეთებ საქმეს მაგრამ უეჭველი აქვს შენახული შენი
რაც გილაპარაკია და მახარ ისე შავკანიან ბავშვებს ის გაყოფაზე რომ მივალაპარაკ მე რა ვიდეოებს განახებს შავკანი რაჩი რატო არ ჩდება შენ ერთ-ერთ ჩატორ შემოდის იცი რომ მე კომპრომატები არ არის შენზე შენ მერამდე შევესწარი რაც არ ვიცი რეები გაქვს ნალაპარაკები ბიჭო ბოლს უშვებს ადამიანი უკვე მორჩარე დნუთები არა მორჩა არის კიდე მაგრამ სპორტი არის ყველაფერ სხვა რამეზე ვიბაზროთ ა გავაჯმევინოთ რენდომთები მოიცა კაცო ერთის აი იქნებ რამე გადაცემა კი არა იმას მე შიში აქ რენდომთებს ვარ კითხავს ვერ ლაპა ისე არ არა გამოუწუროთ ბარემ პოლიციამ ბოლოს ოდის გაგაჩერა და რაზე აა აი საინტერესოა ბაზარი არა დაიწყე პოლიციამ ბოლოს გამოჩერა გადა გამოწმოთ გამოწმევენ ხომ მე დაჟე არ მითხეს ვა კალატოზს შენ ხარ ეგ მითხრეს იმაზე პანდემიის დროს მანქანით გამოვედით გარეთ არ ვარ შეიძლებოდა და მე ესე დაგვადგნენ რა ახლა ტელევიზორში მუშაობდი მაშინ ეს დრო იყო და მე ვიღაცა რა თქვენო გიცანითო მაგრამ მაინც გადაიყურეთ ეგეთი ის იყო ვა და აჩი ის გაბოლოს რატო გაჩერეს იცი წინასწარული შეიძლება რატო არ გიკეთიაო და არ გიკეთიაო წინასწარული შეიძლება რატო არ გიკეთიაო რატო არ გიკეთიაო სადა სადა მას ვითომ არიწოდა თუ არა მართლა არეკეთა აა და იქ გაჩერდაც კაი შენ ძალიან ბანალურად მივდიოდი და პროსტა 6 მაპა 6 ტიპი რო დადის ხოლმე ხო იცი ან 5 ან 4 ყავის კურთხევში კრიმინალებს და პოლიციელებს რო ძალიან ხო მე თუ დამინახეთ გამაჩერეთ და გადამამოწმეთ რა არა დაიწეს ხო რაღაცა თან რო კითხებს რო გონია რაღაცნაირ კინოში რო იქცევიან ეგრე რო იქცევიან ხოლმე აი მე რო გადამამოწმეთ და ხიმილ მეპარებოდა სახეზე და ლებრონ ჯეიმსის შვილი ოპანა აკითხვა შენ რო გიყურს ბრონი ჯეიმსი ანუ ძალიან ფანტაზია ლებრონ ჯეიმსი რო დაიღუპა ეგარი ხო ბავშვთან ერთად თავიდან უნდა დავიღუპო კი არა რატო დაიღუპა რა შეეშალა კობი ბრაიანტი შეეშალა რა ხო და არა არა კი არ შეეშალა ძალით ამბობ რა თქვა ეს მე თავიდან ძალით ამბობს ამოიჭრას და შო არ არის ეგ მახარ ლებრონ ჯეიმსი შვილი ბრონი ჯეიმსი 2013 წლის დრაფტში პირველ ნომრადაა განთესილი და დიდი ალბათობით მამისთან ერთად ამ მის წინააღმდეგ მოუწევს თამაში დაასახელე მისი სიმაღლე შორს ვინც იქნება რამე ახალი სპორტი უნდა მოიფიქროს უცებ აუ არ ვიცი კალადურტერ სიმაღლეს რა უნდა 2 და 1 ლებრონი არის 2 და 3 ხო, და შვილი იქნება 2 და 1. თუ ცოლიც მაღალი ყავს იმას, ლებრონს. ცოლი და ყლე აქვს დიდი. ცოლი თუ მაღალი ყავს, აუ, აჩი გავიდა და გადაიჯვა თავზე ამანიმე. აჩი! აუ, 3 მეტრს დიდი სასკეთო გამოვთ, ეხა გაიგე? ჰა? ფერატკანიებს და მე დიდი სასკეთო გამოვ პირველად გაიგე? აუ, როარ გამიგი არიყო ასერბელო გაგეჟღერები. ხა, ავი, ეხა მაატო მიდეს ფეხიას შენი აზრს. პირველ ნომრადაა განფესილი. 210 სანტიმეტრი? არა, 3 არ არის ფარი? თუ 2.50. ამოატრეო. ეს არის ჩემი პასუხი. 2 და 0.1. 210. მეტრ 98-ია ჩემი. მოიცა? როგორ? 210. მეტრ 98-88? შენ წააგე ბაბუცა. ბიჭო, არა, ისა, პატარაა ჯერთან. პატარა აქვს. ეგ არ მაინტერესებს, თვითონ რამდენი არის, ეგ მაინტერესებს. პატარა აქვს თუ არა, არ ვიცი, პატარაა. სპორტი უნდა მოიფიქრო, ბრო, უცებ. ძალიან, აი, ეხა გართობა გველი. ის აღარ გვინდა ხელით რომ გაიქეცი თუ რა რეკორდი რომ დაამყარე. აა. ამას ქვია წკლიპუტი. ეს და. და ეს უნდა დადგეს. ის არის მოგებული. არ არსებობს ეგეთი სპორტი? არა. კიდე შეიძლება ვინ გაღარიბდება ერთ საათში. დიდრების სპორტი არის, უნდა მივიდნენ თავის სპორტი და ერთ საათში უნდა გაღარიბდნენ. არა. აი ეგ არა ვითამაშოთ მარე მეკ. ჰაი მოიგე. მარა ესენი ეგრევე მოიგებენ, ხო? აუ რა მაგარი სპორტია. კაი. რაღაც, კაი, ეგ ისე, რამეს დავაჯვათ რა. ბოლო რენდომ თემა და მე რა დავაჯვათ, ბარემ. პროდიუსერი ხომ უნდა იყოს. შენ არ კითხულობ როგორც საჭიროა და არ კითხულობ. ეს ჯოხი გამიხლა. ვაჟიკოს კითხვა, აჰა. ოთახი რო ქონდა იუთუბ აღი რატო დაიკიდე, აპირებ განახლებას? ეგ 3000 კაც უთხრათ, მოდი რამასაც მიწერდ და გამომწერი მყავ და 3000 ადამიანს აინტერესებს ალბათ. გაგძელდა რა, უბრალოდ ოთახი აღარ ქვია. და ჰამაკი. ჰამაკი ქვია. ის არხი ხო, მაგრამ იმ არხზე ხარ, იმ არხზე იმდენ რაღაცას ვაკეთებთ. გავყიდე კი 357 ლარი ღირს ეგ YouTube არხი თუ კიდე იყავ ეს არხი. ეგ ხო. ხო, საერთოდ ეს კაცს გავწერ მაგარი მტრალი იყო, ის შეიძლება თამაშობდა. ჩამის კონტენტი რატო აღარა YouTube-ზე? აი მე დაკავებაზე ვდით იმპრესს, მაგრამ რო ჩამის მე მასტერში ხარ. აი განხილვის დონეზე რა, ჩამის კონტენტი რატო აღარ არის? შენს მე ვერ ვიტყვი ბოლომდე ჩამის კონტენტი გაქვს ხარ. ვაფშე არ აქვს ჩამის კონტენტი. რაღაცას ერთ ლუკმას ჭამს და მე რაღაცა ანუ რაღაც ჯერ მე მიყვები რომ ის ხა რაღაც სპონსორი მე გადიხარ სადღაც რაღაც ჭრები და თვითონ საჭმე რაც ეძახ იმის შეფასება
ბოლო გადაცემაში არ იყო შეფასება საწუთსა? ან რა, შოკოლა ერთი, აი ამ ხე. ეხა მას ბოლო გადაცემაში მქონდა, ეხა იმე ზო კარგი აუნები. ვაფშე არ მომინდა მაგ შოკოლა. აი შენ გემრიელია მაგრამ. შენ კონტენტს რო გადავალო თვალი. შენ კონტენტს რო გადავალო. შენ რო გითხო, ეიქ. მომისმინე რა, ბოდი ეს აპარტალეში, ბოდიში. ბოდი, მახა. შენ რო გითხო ეხლა? მახა რა, აი შენ რა კონტენტი გაქვს? რას მეტყვი აი, ძირითადი კონტენტი რა არის შენი? სხვების დახმარება. ეხა მითხარი მართლა? აი ეს აი რას იღებ? ჭამის კონტენტს ვიღებ იუმორისტულ წრილში და ამ თვა ჭამაზე და ანუ ბაზარი ჭამა. ეს ნახე. მე გეტყვი ხა, მე სიო დაბერდეს. შობლები როარი ახლა. გადაცემა რომ დაიწყოს თოქ შოუ და წინასწარ რომ აკეთებს ბურთი და მე დაიჭიოს ხელს და ბაზარი დაიწყოს. იმან რო იცის ვიცი, შენ გეკითხები შენ? აჩიმ რო იცის ვიცი? არა, აჩიმაც არ იცის ბიჭო, აჩი ვერცი თვალიანჩი ორი ცოდნია, იმიტომ რომ მე ვარ წამყარე, ხდები? ხო და მისხარი, ანუ ამაზე დაფუძნებული იუმორისტული შოუ არის. ამაზე დაფუძნებული არა. აი რო ჭამ მაგას. მაგას ხალხს შენ რეკომენდაციებია, რატო ჭამ? ანუ შენ სამ რატო ხდება? ჭამა რატო გაქვს? აი ჭამა რატო არის შენ ძირითადი კონტენტი? არა, ყველაფერს კარგი გავაფასე ხალხში ხავ დავფიქრდე. მართლა. ახლა ტექნიკაზე მე რაღაც შენი რეკომენდაციებით მინდა ხომ რა, აი მახა რა გასინჯა რაღაც და თქვა რომ ძალიან კარგია და გამოვიძახ. ვიღაცებს უყურებდი ეგრე პირწმინდა თეგეთი კონტენტი რაღაც. მინდა თქვა ცხელები არის, მაგრამ აღარა. ხო, თრავი ანუ ჰა? არა. მე ვისაც უყურებ ბოლოს რა მაგაზე იმენა ჭამაზე მაქსლებს იყო ვინც მართლა იმენა მაშიებდა და მასტერშეფში რო იყო ის ბიჭი იყო კიდე ხო მაგრამ ეგ ცოტა დაიძაბა ეს ის მაქს ქართველი იყო ისა ეხ სახელოს ნუ არის მგონი მაგ ბიჭის სახელოს ხო და რატო აღარ არის და შენც მოუკელი ჩემი აზრით ანუ აი შენ აუცილებლად შევასწორებთ მაგას და მართლა გეუნები რომ მე რომ ჭამ მეც ვიწყებ სამზარეულოს კონტენტს ამან ეხა უფრო კეთება იქნება ვიდრე ჭამა არა არა კეთება აი ეგ ძალიან კაი არის ბევრი იმედგაცრუებული ხალხი მოსულა აქ ეგ ვიცი რაც არის ეს ვაფშე ჟიზნე ვიღაცას ტრაქში არ ქონდა იმედი ან რაღაც ეს რა არის აი გასაგები ეს არის პასტისი შეიძლება იყოს სექსტოი არის პას სექსტოია მოეფერო იმაზე თუ რავი სადაც გინდა შეუღიტინა ბიჭო ეს არ არის სად არის ყველაზე სასიამოვნო ეს თუ დასუნავ გაიგებ სვათაშორის ცირფასე მეგობრებო ეს მე მიმაქვს ახლში აუცილებლად გამატარე აი გიორგი მოგვიტანა საჩუქრა თქვენ ეგ იყო ჩემი საჩუქრა და იმა ძალიან ეს რაღაც ის ამის განხილვა შემოგთავაზებ ჩემ დებიტებში სად როგორ კარგად ჭამა ბაზარი არა ჭამა გეიმინგები მოხდა გეიმინგ ახერ იმიტომ რომ არ არის და კაი გეიმინგ ახერ ბიჭო პროსტა თამაშებია რა ჭამის კონტენტი აღარ არის ჩემი აზრითაც ბუმი იყო და გეიმინგ კონტენტი ლაივს რაღაც ვიდეოს ჩაწერა გვინდა ეხლა როგორ არის გეიმინგი არა ისა რომ აჭერენ ტრენ ეგ არის გეიმინგი ლაივები ანუ აი სტრიმერები აღარ არიან YouTube-ზე აი მოკვდა ეგ თემა თუ რა არ ვიცი და მერე გეტყვი ერთ იდეას კიდე იმიტომ რომ ერთ იდეას გეტყვი კიდე შემოსავალი არ ქონდა თქვი აი ერთ იდეას გეტყვი მაღაზია კიდე ხო მაშინ მოდი დავემშვიდო მოდ წვანე ფონის რუბრიკა როდეს დაბრუნდება შემდეგში იქნება წვანე შემდეგში ხო წვანე და ახა მოხდება ჩემი YouTube გვერდი ვაფშე კაი ტიპები ხარ ხო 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 ამოხდება ხო ამოხდება შენი ამოხდება პრობლემა არ არის ვიღაცების არ ამოხდება აქ ამოხდება ამის მის გადაცემის ლოგო 100000-ზე ახვედი ჩემი ამოხდება მეგობრებო და არ დააჭიროთ მაინც ბატონი ჩამოგივიდა ბატონი ჩამოგივიდა დამამტრევინე ო აი მაგ ჭკუაზე ვარ ახლა ზუსტად გეხვეწები არა შემდეგაცებს მოიტანე იქ რა დევს მაგაში აქ არაფერს არ მოვიტან მე ჯერ ეგეთიც მოიტანე რა რატომ მოიტანოს ნახო შენ როგორი არის აი ყო მაგის ზედა შევე ბათონი ჟმოტი ხა არ არის დამტრევი შენ ძმას მე დაგურეკა მე გავარკვე მე გავარკვე შენ ძმას დავარკვე გამოგატანო შემდეგაცემა აა ხო ერთვეში გვიწევს ხო მოიცა ერთი გადავ ერთვეში არა ეხა სოსო ეხა იმენა დავსტაბილო ხა დავიწყე შემდეგი ბათონი რა არის მილიონი მილიონი არის ოქროს და მე პლატინა არის 10 მილიონი აა არა ის არის ბრილიანტია ბრილიანტი მეგობრებო ხო ბრილიანტი არ მაგეთ ის გავსი ის არა. ახლა გეტყვით ეხა რო გამოიწეროთ როგორ გაგრძელდება ეს გადაცემა. ჰამაკი გამოიწერეთ პირველ რიგში. მართლა ძალიან კაი ხალხი არის და ძალიან სასიამოვნო მოსაუბრე და რაღაცეებში ისეთი რა ჭკუა უჭრით. და შენს არ ვიცნობ რა შეხდა იმათვისაც და იმას დაუცხებად გავიცნობ და ეგეთი კონტენტი გვაკლდა. გვაკლდა ძალიან კაი არის. მე თუ სპონსორი დაგჭირდა და გაგიჭირდა და ვიხურებით მაგდორს შემეხმიანეთ და დაგასპონსორებთ. ისე არ დავინახო რომ დამიერე. ისე არ დავინახო, ვაქტერიო დაგსა თოთიზე.
ხოდა როგორც კი აი ხურები და გვენძრევა მაგდონ შეგძლიათ რა. უღურ მესა მანამდე არ დაგჭირდება. მანამდე არ დაგჭირდება, იმიტომ რომ ხა გაცოცხლებულში წავდა სერიალში ერთად თამაშობ. აგერ გაგაცანი უფრო ახლოს რა, თრალზე ყავდა ნანახი და კაი კაცია მართლა არ არის ცუდი კაცი. ხოდა ძალიან კაი ესენი ჩვენ გაგუმარჯოს მო ესენი მანდა ხო. აი მე ძმავე წამოვათვიე იმ ტელევიზიიდან იმენა აი ვერ წამოვო აუ ბოდიშვილი დაგვიგროდა ხო და დაგვიგროდა რა ლუკა იყოს მართლა ლუკა თუ გინდათ შემდეგ შტომა წამოვიდა მართლა აი ამოვიდა კელში და ბევრი კითხვა მაქვს ლუკასთან რა რაღაც ჩაქრა მე მგონი მაგრამ ბევრი კითხვა მაქვს აი რა ხდება ის ზ მოშალე ეს კი მოშალე საჯასტაობა არის აი გაცა გონი 4 როლიკს უნდა დააყენო გააქანო ეგრევე რა ტელევიზიიდან YouTube-ში უნდა გადაიტანო ამასთან და ტატოსთან არის აი კოშმარია რა აი მართლა ვაფშე ნუ ვაფშე არ დავამთავრებ ყელეზე მკითია რა მეც არ მინდა არა ილაპარაკე აი გაწვის ბოლო რომ აი ესე ვიზამ აი არ ხელი მოიკიდე ამას მეგობრებო მოდის გიხდით ამ უცენზურო უტაქტო ადამიანის გამო აი წამოიტარა კადა მადლობა რაცმეში სტუმრობისთვის მადლობა ამას არ ვიტყვი პირიქით მადლობა თქვენ თქო რა მაგრამ ხო არა ეს არის და მადლობა ამახა რო აქ ხარსეობდი რაცებსაც მადლობა რო ყრიან მიხედავთ რა ძალიან მიყვარს რაცებს მაინც აი ეს ყრიან აგავაკეთ აი ვერ ვასწავლე ძმაო მე გიხდით ბოდის კალატოზის გამო აი ჯერაჯდომა აქ დაგემშნობებით ჰამაკი დაბლა არის აღწერაში ლინკი შეგიძლიათ დააწყაბოთ გადახვიდეთ ჩემი არხი საეჭვოს დაბლა არის თავარი ხო g.mahara ჩემი ინსტაგრამი რამდენ ფოლოვერი ყავს 3500 აი ნუ აი ახალი ინსტაგრამი გა? იმიტომ რომ ჰო 140 ნახვამდის მეგობრებო ნახვამდის